დავბრუნდით სტუდიაში უკვე სტუმრებთან ერთად. ბირმა სოხაძე, სტუდია მხიარული ნოტების დამფუძნებელი, ნათია ხუციშვილი, სტუდია მხიარული ნოტების ხელმძღვანელი და პედაგოგებიც გვყავს სტუდიაში, ტიკო პრეგვაძე და ელენე მელქაძე. მოგესალმები, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. სასიამოვნო თემაზე გვიწევს საუბარი, ბავშვების არაჩვეულებრივი სტუდია, ხო? ჩვეულებრივი შეიძლება. ჩვეულებრივია თუ არაჩვეულებრივი? ახო სტუდია ნებისმიერ შემთხვევაში სასიამოვნოა. პატარა ბავშვები კამერებს მიღმატგანან და რომ ვიყურათ, ჩვეულებრივს ვერ იტყვი. მგონი არაჩვეულებრივები არიან. ბავშვი ზოგადად ყველა არაჩვეულებრივი. დიდი მადლობა. როდის დაიწყო თქვენი სტუდიის შექმნა და საიდან გაჩნდა იდეა? მოგახსენებთ ორი სიტყვა. არ ვიცოდი ამ სტუდიის შექმნა. ხო, ვერ არიცის, იმიტომ რომ აი ეს რაღაც არ ვაპიარებთ როგორც თქმა, ისე დრო ალბათ უკვე დრო. შემოგეპიარათ მაგას. შე, ამასობაში. მე უკვე 9 წელია, მე 9-10 წელია, რა უკვე რაღაც. ხო და ამხუმრობაში უკვე რეპერტუარიც საკმაოდ სერიოზული გვაქვს, სპექტაკლებიც დადგმული გვაქვს. სტუდი ჩვენ ვართ რაღაც თეატრის სტუდიასაც არის გასულ წელს, მაგრამ თეატრის შევეხეთ ამ თემასაც და სპექტაკლი დავდგით, მუსიკალური სპექტაკლი, თამღერიან, თანთამაშოვნი, თანცეკვა. ჩვენთან ქორეოგრაფიც გვყავს, გვყავს შესანიშნავი პედაგოგები, კონცერტმაისტერები. მოკლედ ბავშვებს რაც შეგვიძლია მრავალ მხრივ ვანვითარებთ და ძალიან კარგი საკვათან ტერიტორიულათაც ძალიან მის სადგომას არგანთან გითხარ. პროფკავშირების სასახლეში გვაქვს ბინა, ასე ვთქვა. Ну, ნათია და ელენე არიან ჩემი ყოფილი სტუდენტები, ჩემი შვილობილები და მარჯვენა და მარცხენა ხელი ორივე და იცი რა, დიდხანსა მე არ მინდოდა მაინდამაინც ეს ჩართვა ამ სტუდიაში, მაგრამ ამბოლოდ რო რაღაცა გასულ წელსაც და წელსაც უფრო აქტიურად ჩავერთე, იმიტომ რომ ისე უნდათ, ისე მონდომებულები არიან, ისე წვალობენ და ისე მაგა გულდებენ ამ ამბავში, რომ მეც რაღაცა ამანთეს და მომანდომეს და საერთოდ ბავშვებთან ურთიერთობაზე კეთილშობილი საქმე არ არსებობს და მე გახსოვთ ალბათ ქონდა საბავშვო მუსიკალური თეატრიც მზიურთან არსებული, მე ტელევიზიის პირველ არხთან არსებული, ასე რომ დიდი გამოცდილება მაქვს და ძალიან მიყვარს ეგ რაღაცა სპექტადებით ენერგიას იღებ და ემოციებს. კი, რასაც აძლევა თიმდეს იღებ, არ იღლები, იმიტომ რომ ბავშვებთან გაქვს საქმე. რეპერტუარზეც რო ვისაუბროთ ორი სიტყვით, რა რეპერტუარს მღერიან ბავშვები? ძალიან ისეთი მტკივნეული თემაა ამ ბოლო დროს განსაკუთრებით, როდესაც ეს არხები გამრავლდა საბავშვო და შესაბამისად სტუდიებით. აი საბავშვო სიმღერები ხანდახან არ არის ხოლმე საბავშვო ტექსტებით და არც მელოდიით გამორჩეული. თქვენ რა რეპერტუარს? ჩვენ გამორჩეული ბავშვებისთვის შეიძლება ცოტა დიდური სიმღერებიც მოიძიო და ამღერო, არ ფიამა სტუდია არ არის და გვაქვს უცხოური რეპერტუარიც, აი ნათია მე ამაზეც და უფრო სწრაფად ლაპარაკებს, მაგრამ რაც შეეხება საკუთრივ საბავშვო რეპერტუარს, არ უნდა დავივიწყოთ ის რაც გვაქვს კარგი. აი ჩვენ მერი დავითაშვილს ძალიან ხშირად მიმართავთ, ხო? ტიკო და ელენე ჩვენ ძალიან გვიყვარს. აი მერი დავითაშვილის საღამოშიც მივიღეთ მონაწილეობა, მისი მაშინ ცოცხალი იყო ქალბატონი მერი, ჩვენთან ერთად იყო როსაველის თეატრში და მიმღერეთ ბევრი სიმღერა დიდებმაც, პატარა ჯგუფმაც. გვაქვს ასევე აი ჩემ სიმღერებსაც ვღერით, მიუზიკლი შაშან დავდგით, ეს ჩემი ზღაპარ ქალაქი იყო, რომელიც წლების წინ ფირფიტა გიგანტიც გამოვიდა და იმ თაობებს ახსოვთ. ასე რომ თუ მოიძიებ, კარგად არის საბავშვო სიმღერები ბლომად და ბლოთ სპეციალურად. დღეს რამდენად იწერება? დღეს ცუდად იწერება, მართალია, ეტყობა, არ ვიცი რატო, სტიმული არ არის თუ თემატიკა. ისე ჯობია რომ რაღაცა ძველი აღგენა ხდება. კი, აი მეტრო მერი დავითაშვილის სიმღერებს. მანანა მერაბის. მანანა შენი სიმღერები. კიდე რა გაიხსენია? თქვენ სიმღერებს მღერი. ნუ ჩემსაც თავის თავად ხა სტუდიაში. არა მარტო ქართული რეპერტუარია ხო, როგორც ქალბატონი? არა მარტო ქართული, უცხოენოვანი სიმღერები. აი უცხოენოვანის შემთხვევაში როგორ ხდება შერჩევა? აი ტემპრალურად, ანუ ვის როგორი სიმღერა მოუხდება, რა თქმა უნდა, ვის როგორი შესაძლებელია ძლებობა აქვს იმის მეთოდით ბავშვის აწლოვანებასაც ვაქცევთ ყურადღებას, რომ უბრალოდ შესაბამისად უფრო ბავშვურად, ხო, ბავშვური ის ანუ იმღეროს და თავისთავად როგორი შესაძლებლობა აქვს. ეხლაც აი ფესტივალზე მივდივართ 22-ში, თურქეთში იმართება, ანუ მოწვევა მოგვივიდა თურქეთიდან და 6 სიმღერა მიგვაქვს. და რამდენი ბავშვი მიდის? 18 ბავშვი მივდივართ. რამდენი ყავთ სტუდიაში და ასაკიც გითხარით? 3 წლიდან აი ქალბატონმა ირმა მეხლა ბოლოს მივიღეთ. აი იმდენად უნდოდა ბავშვი და იმდენად ენერგიული იყო პატარა. რო შევეკითხე ქალბატონს, მივიღოთ, ანუ სმენა აქვს და მივიღოთ, ანუ გახარებული. თუ კი უნდა და აქვს. კი, აი იმენად სამწინოს. კი. და ეს ჩერდება გაკვეთილ წყნარად, ცოტა კი ჩერდება ხა, მე გაიქცევა, მე რომ ესე გაჩერდება და ბუნები. იმენად ბედნიერია და რაღაცა ისეთი სტუდია გვაქვს, რომ ძალიან შინაურული, ძალიან აი მეგობრული, ყოლას უხარია ჩვენ თამოსო და ერთი დიდი ოჯახი. წასვლა აღარ უნდათ, რომ ამთავრებთ ერთ საათში, ანუ გაკვეთილს, ხო? მე ანუ ქორეო
ქორეოგრაფი მოდის, სასცენო მოძრაობაც გვაქვს დამატებული და მეტყოლების გაკვეთილებიც. ნათი, ანუ 3 წლიდან იწყება და 3 წლიდან 17 წლამდე, ხო, ძალიან ხო, 17 წლამდე უფრო კი. მოდით ვისაუბროთ იმ საგნებზე, რასაც ითვისებენ ბავშვები, აი ამ სკოლა შეგვიძლია დავარქვათ? Studio. Შობელო ჩემი შვილები რატომღაც არასდროს არ მიდოდა რომ გაიქცა მემრე რა და გამომეჩინა თორე ისე შობელო ბუნებრივად უნდათ ეს ხო რა ვიცი აი ყველას უნდა მაგრამ ჩვენ სტუდიაში არიან ისეთი მშობლები უმეტესობა კი და თითქმის ყველა ვისაც მართლა უნდა რომ თავისმა შვილმა იმღე ისწავლოს სიმღერა და არა მარტო თქვა ტელევიზიით გამოჩნდეს ხა უბრალოდ დღეს ხომ ის ხარია და შობელი თუმცა ნუ ისეთი ხარისხი იდება დღეს სამწუხაროდ უმეტეს შემთხვევაში საბავშვო სიმღერას როდესაც ბავშვი დგას სცენაზე და ასრულებს რომ მე პატარა შვილი მყავს ბუნებრივია მას მოწონს მსგავსი გამოსვლები მაგრამ არ ვურთავ არა მოწონს იმიტომ თავის ხელას და თავის ნაირს ხედავს მაგრამ რამღერის ამის შეფასება მას არ შეუძლია ამიტომ ჩვენ უნდა ხო ნავარიდოთ კეთანხმების საკითხი. აი ზუსტად მიზგენიჩების ჩამოყალიბებაში ძალიან დიდ როლს თამაშობს. აი ზუსტად ის გემოვნებაა. სწორედ ასეთი სტუდიების არსებობა, სადაც ბავშვს ძალიან ცერი ასაკში უყალიბდება გემოვნება. კი, და ცოცხლად სწავლობს, ან ცოცხლად მღერი ამ ბავშვები და ანუ არა მინუსი. ცდილობთ, რომ აი ყოველთვის ცოცხლად. ერთი მინუსია ამ ყველაფერში, რა თქმა უნდა, აი ბევრი სტუდია კარგია, მაგრამ ნუ რაოდენობა ყოველთვის ხარისხის წერია, ხო? ყველა სტუდია ცდილობს, რა შეიძლება მეტი ბავშვი მიიღოს უკეთეს პირობებში. ამიტომ იმის ფუფუნება რომ ავარჩი ჩიოთ განსაკუთრებული ნიჭის ბავშვები ცოტა აღარ არის მაგრამ ჩვენ გვაქვს ესეთი ინოვაცია ხა სექტემბრიდან მე გოგოებს ველაპარაკე და ძალიან გვინდა ორი მიმართულებით ერთი ძალიან გვინდა რომ აი რაღაცა სხვა სტუდიებსაც გვინდა თხოვა თუ კი დაგვთან ხდებიან ლიმიტირებულად 3-4 ბავშვი დაუშვათ ცოტა სოციალურად დაუცველი ოჯახები და განსაკუთრებით ნიჭიერები ასე რომ მოდით აუცილებლად ყველა კასტინგს ჩავატარებთ და ვისაც ექნება მართლა არაჩვეულებრივი მონაცემები ყოველგვარი გადასახადის გარეშე მივიღებთ ესეთი 3-4 მე მინდა ძალიან რომ აი ესეთი აი ხმებში ვამღერო აი კვარტეტი დავუშვათ ან ბიჭო ნათან შერეული ან გოგონები სულ ერთი აი ესეთი ბავშვები მომიძიოთ არა თქო ის აუცილებელია და კიდე აი სპეციფიური უნარის ბავშვებიც 1-2 ყავს უკვე და ეს ინტეგრირებისთვის მათთვის ისეთი მნიშვნელოვანი და ისეთი კარგია რომ აი მარტო ამიტომ ღირს ამ სტუდიების არსებობა თუ ამას გავაკეთებთ გამართლებული იქნება ამ ყოველ სტუდიამ რომ ესე გა რამდენად კარგი იქნება და ძალიან სახალისო იქნება მე მგონი ყველასთვის და რაც შეეხება რეპერტუარს იცი ხშირად კარგად დავიწყებული ძველი უკვე ახალია ხო აი მაგალითად ჩემი ვარსკვლავის გახსნაზე ვიმღერეთ სიმღერა რომელიც ეს მომიტანეთ გილოცავთ არ მოგილოცავთ რატომ მომიწიეთ მაგ თემასთან დაკავშირებით ეს მელოდი რომ GDS-ის ყურადღებას მიაქცევთ ამ ფაქტს ხო შე სხვა ტელევიზიებმა პრაქტიკულად ყველა ამ მეთერით გამოვასწორეთ გამომავალშიც მოვნებით რომ მსგავსი რამ არ აღარ გამოგვეყარებათ იმიტომ რომ რაღაცა ისეთ ჩემი ოცნების კონცერტი იყო 10 წელი რასაც ვაპირებდი და მე მზადებოდი მართლა შეისხა ხორცი ამ ყველაფერმა და არ ცხვენია და არ მერიდება ამის ლაპარაკის რომ გამოვიდა ის რაც მინდოდა და ჩემო ბავშვებმა აი განსაკუთრებული ელფერი შეძინეს ამ ყველაფერს ისეთი ნარინჯისფერები შემოვიდნენ იმიტომ რომ ყველას გახსოვთ ჩემი ნარინჯისფერი სიმღერა და ჩემ კონცერტზე შესრულდა ორენოვანი ვერსია ბილინგვური მე რუსულად მღეროდი ესენ მისამღერს ქართულად მაგრამ ამასობაში გვაქვს უკვე ქართული ვერსია სხვა შეიძლება ეს ბზიკებისთვის გავაკეთეთ ჯერ კიდევ ორი წლის წინ და აი უკვე ქართული ვარიანტის შეგვიძლია უკვე მაყურებელს რომ შევთავაზოთ. ანუ პატარები მოვიწვიოთ. პატარები აქ ხარ. მოვიწვიოთ. მე მგონი რო არ მოვიწვიოთ, თუ ჯერ ადრეა. კიდე შეგვიძლია რა მეზე ველაპარაკო. კი, შეგვიწლია მე მგონი ხო თუ არის პატარები გვიწვიოთ. მოვიწვიოთ. იდგნენ კაი პატარები. მე სამწუხაროდ ცირე ნაწილი მოვიწვიეთ საკო, იმიტომ რომ აი უბრალოდში ყველა ვერ დავეთეო. მოდი ბავშვი. ყველა ვერ დავეთეო. ამიტომ
რამდენი ბავშვი ვარ? ცოტა 6. გოგოები ჭარბობენ თუ ბიჭები? თქვენ გოგოები რა თქმა უნდა, ყველა სტუდიაში გოგოები ჭარბობენ. Да, საერთოდ მე მიმაშია გოგოები უფრო ნიჭერები ვართ პატარობის. გაიგეთ გიორგი? სიმღერაში და გოგოები უფრო ნიჭერები ვართო. ჩვენ ვეთანხმებით არის. ძელი ისტორია. ჩვენ დავეთანხმეთ. მოკლედ გაგვაცხადეთ სახელები გითხარით მათ და შემდეგ უკვე შეგავიდეთ სახელები. ლევანიკო, მაშიკო, რატიკო, ანასტასია, მარი და ნანუკა. და დღეს შეასრულებენ ეს არაჩვეულებრივი ბავშვების სწორედ იმ სიმღერას, ხო? 50 წელი რომ შეასრულოს. 50 წელი უსრულდება გაისად. ჩვენ ხომ გვესრულდება 10 წელი გაისად და ეს ნარინჯისფერი სიმღერა მე დამიწერეს პეზნერმა, არკანოვმა და გორინმა 65 წელში. რომ მე ხალხი ყავი და დაახლოებით და ეს არანჟირებული პიესა ყოველას ახსოვს პოსაბჭოთა სივრცეში, მეგონი უფრო პოპულარული სიმღერა არ ყოფილა. ერთი იყო პუსი და ბუდიც ცონცე და ის აღარც დღეს იყო. ბატონო, ყოველას ბავშვების ნაწილი იყო, ყოველ თაობა. თქვენც რო იცით ძალიან მიხარია თქვენ თაობამ და ნუ, ამიტომ თქვენ შემდეგ თაობამაც იცით. ამ გაჩობა მითხრა რომ მე მომღეროდიო ამ სიმღერაზე შენსასო და კიდე რა ვიღარ მღეროდა სტოსკაია და ნინა ვლადით არის ერთთან ერთად თელამბარი ყო და დღეს ღერიან ეს არაჩვეულებრივი გავხდით სანამ მოდი სიმღერას შეასრულებენ სამომავლო გეგმებზე აი ნათია მაგნიშნა რომ მიდიხართ ფესტივალზე გაისეთ თურმე 10 წელი რაღაც საიუბილეოთ არის რა გეგმება რა იმე განსაკუთრებული აი ვაპირებთ ამას რომ მივიღოთ განსაკუთრებული ბავშვები ძალიან ნიჭიერები და სხვანაირი ბავშვები რომ ერთად გავაკეთოთ ძალიან კარგი კონცერტი და სპექტაკლი. ჩემი საპარქალაქი ხო დავდგით. ეხლა გვინდა უფრო გავაფართოვოთ ცოტა უფრო საპარქალაქი და მეტი ასე ვთქვათ მონაწილით. ისე საახალწო ზღაპარიც გვაქვს და ზარატყის ზღაპარი შეიძლება ისიც დავდგათ. არ ვიცი ჯერ კონკრეტულად არა გვაქვს ესე ჩამოყალიბებული, მაგრამ გეგმები გვაქვს იმდენი რომ დრო არ ყოფნის. მე პირადად არ მაქვს ამდენი დრო რომ მაგისურვებთ გულით რომ ყველა ის გეგმა და მიზანი განახორციელოთ რაც გაქვთ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან გამიხარდა რომ თქვენი სტუმარი ვიყავით დღეს უყალიბდით. ერთი ჩემი ფანტასტიკური პედაგოგები და მე, იმიტომ რომ მართლა ძალიან მიყვარს ყველა და თქვენ ძალიან მიყვარხართ. თქვენ დიდი მადლობა, ძალიან ეს ამბავი უამბეთ. ეხლა მე მაპატიეთ ლექსი უნდა დავიკავო, იმიტომ რომ მე ბატონო ქართულად სვამის პირველად ვიყავი დღეს. ჩვენ ამასობაში მაყურებელს დავიწყებებით ხოლამდე. 12 საათზე რა თქმა უნდა კვლავ ეთერში ვართ. ბუტონო არაჩვეულებრივ ბავშვებს. ნარინჯისფერ ბავშვებს. ნარინჯისფერ ბავშვები და ვინტერი. კი ბატონო. სახში ვარ ხატავდე და ხამე უთვალავი ფერი მაქვს შენს და ხატერამე მე გიჩევან ერთერს ვაფერადებ ყველაფერს ნარინჯისფერი ზეცა ნარინჯისფერი მდელო ნარინჯისფერი დათვი ნარინჯისფერი ნარინჯისფერი დედის ნარინჯისფერი ბავშვი ნარინჯისფერი სიმღერა ნარინჯისფერი სტუმარი მეწვია ძია გიძე დიდი გამიბრას და ბიძია და მიქნია დიდი თქვა და გიხარ ნახარ ეს არ ვინახავს აქამდე ნარინჯისფერი ზესა ნარინჯისფერი მდელო ნარინჯისფერი დათვი ნარინჯისფერის ნარინჯისფერი დედი ნარინჯისფერი ბავშვი ნარინჯისფერი სიმღერა ნარინჯისფერი გამოგორდა ცაზე მზე მოელბარე ბურთა და ქვეყანა შეღება ისე როგორც სურდა და ინახა ბიძია მზეში როგორ იწვია ნარინჯისფერი ზეცა ნარინჯისფერი მდელო ნარინჯისფერი დათვი ნარინჯისფერი ნარინჯისფერი დედი ნარინჯისფერი ბავშვი ნარინჯისფერი სიმღერა ლამა სიმღერას ბავშვობით დამღერი ყველაფერს მირჩევნია ეს ნათელი ფერი დიდებსა და პატარებს ოცნებებით გვატარებს ნარინჯისფერი ზეცა ნარინჯისფერი მდელო ნარინჯისფერი დათვი ნარინჯისფერი დედის ნარინჯისფერი დედის ნარინჯისფერი ბავშვი ნარინჯისფერი სიმღერა ready la cara cara pore la cara cara pore la
გადმოვა, ხვალამდე.